გიორგი კალანდარიშვილი პროკურატურაში და არჩევნების გაყალბებაზე კითხვებს პასუხობს. თესკოს თავმჯდომარის უწყებაში მისვლის შესახებ ინფორმაცია მხოლოდ სამთავრობო მედიას ჰქონდა. ფარულობის ტოტალური დარღვევის, დაშინების, პირადობების ჩამორთმევის და სხვისი დოკუმენტების გამოყენების ფაქტების, ასევე ოცნების ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრების შესახებ ცნობების მიუხედავად. კალანდარიშვილი ამბობს, რომ არჩევნებზე მანიპულაციები არ მომხდარა. მარიამ ჩანტლაძე აგრძელებს ამ თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. Ях ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გიორგი კალანდარიშვილი ისე მოვიდა გამოკითხვაზე არჩევნების გაყალბების საქმესთან დაკავშირებით გენერალურ პროკურატურაში, რომ ამის შესახებ ინფორმირებული არისო კრიტიკული მედია და ამაზე გავიგეთ მხოლოდ სამთავრობო არხების მიერ გავრცელებული ინფორმაციის საფუძველზე. გიორგი კალანდარიშვილი ცესკოს თავმჯდომარე, რომელმაც აღიარა მიტაცებული არჩევნების შედეგები და ხელი მოაწერა შემაჯამებელ ოქმს, აპირებს, რომ მოუყვეს გამომძიებლებს, რომ თითქოს და არსებით დარღვევებს არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით ადგილი არ ჰქონია და არ არსებობს ამის დამადასტურებელი მტკიცებულებები. იგი აცხადებს, რომ გარემოებები არანაირი არ არის საქმეში არდევს და რაც დაამტკიცებდა არჩევნების გაყალბებას, არადა ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობა თანხმდება იმაზე, რომ არჩევნები გაყალბდა, მათ თან აქვთ შესაბამისი ფოტო ვიდეო მტკიცებულებები, მოწმეთა ჩვენებები, ასობით გვერდიანი სარჩელები, რაც ადასტურებს მნიშვნელოვან და არსებით დარღვევებს, მაგალითად ხმის ფარულობასთან დაკავშირებით, არჩევნების საყოველთაობასთან დაკავშირებით. ამ ყველაფერს კი გიორგი კალანდარიშვილი უარყოფს და უსაფუძვლო ბრალდებებს უწოდებს, ანუ იმეორებს ზუსტად ქართული ოცნების წარმომადგენლების მესიჯბოქს, იმას, რაზეც ქართული ოცნების წევრები მთელი ამ დროის განმავლობაში აპელირებენ და ამტკიცებენ. საინტერესო არის გიორგი კალანდარიშვილი გამოკითხვის პროცედურის დასრულების შემდეგ გამოჩნდება თუ არა მედიასთან და უპასუხებს კრიტიკულ კითხვებს, იმ ლეგიტიმურ შეკითხვებს, რაც საზოგადოებას ამ დრომდე აქვს. რა თქმა უნდა, მყისიერად განხორციელდა ჩემი მოსვლა და მივაწვდი ყველა ჩემს ხელთ არსებულ ინფორმაციას პროკურატურას, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება გამოძიების ფარგლებში. როგორც იცით, მიმდინარეობს გამოძიება და აღნიშნული გამოძიების ფარგლებში იკითხებიან სხვადასხვა თანამშრომლები, ფიქრობენ, გამოძიება გაგრძელდება და სხვა პირებიც იქნებიან გამოკითხული, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება გამოძიების ეფექტიანად განხორციელებისთვის. ეს არის არჩევნებიდან 26-ე დღე და დღევანდელ დღემდე ჩვენ არ გვინახავს არცერთი ხელშესახები გარემოება, რომელიც იტყოდა იმას, რომ სისტემურ დარღვევას, რაიმე ისეთ არსებით დარღვევას ჰქონდა ადგილი, რომელსაც შეეძლო რაიმე გავლენა მოეხდინა შედეგებთან დაკავშირებით. ცოტა ხნის წინ გენერალურ პროკურატურაში ამავე საქმეზე არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით გამოკითხვაზე მოვიდა პრეზიდენტის წარმომადგენელი ეკა ბესელია. მას ჰქონდა არჩევანი მისულიყო გამოკითხვაზე მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით თბილისის საქალაქო სასამართლოში ან გენერალურ პროკურატურაში, თუმცა ეკა ბესელიამ არჩია პირდაპირ უშუალოდ საგამოძიებო ორგანოში მოსვლა და კითხვებზე პასუხის გაცემა. ის ცხადია, არ უცხადებს ნდობას პროკურატურაში, თუმცა ამბობს, რომ ყველა გზას მიმართავს, ყველა სამართლებრივ გზას მიმართავს იმისთვის, რომ სიმართლე დამტკიცდეს. ეკა ბესელიამ პროკურატურაში მოიტანა შესაბამისი მტკიცებულებებიც დარღვევებთან დაკავშირებით, საარჩევნო უბნებში მიღებული ინფორმაციები და აპირებს, რომ გამომძიებლებს მიეწოდოს დეტალური ინფორმაცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ასევე ეკა ბესელია ითხოვს, რომ გამოკითხვაზე დაიბარონ ის ადამიანებიც, რომლებიც უშუალოდ შეესწრნენ არჩევნების გაყალბების ფაქტებს და თავიანთი თვალით იხილეს ეს უხეში დარღვევები. ეკა ბესელიას თქმით, ყველანაირი გზა, სამართლებრივი გზა უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ არჩევნების გაყალბება დამტკიცდეს და ეს არჩევნები იცნეს არალეგიტიმურად. მე პირადად ცათვა, რომ ეს ინფორმაცია, რაც ვიცი, რაც მაქვს, მათ შორის ნაწილი აქ მაქვს, უფრო დიდი ნაწილი უნდა მიუთითო წყაროები, სადაც არის გამოძიებას ეს გაუზიარო და წარუდგინო. ქონდა შემოთავაზება ანაკ ან მაგისტრ მოსამართლესთან, მაგრამ ძალიან შეგნებულად ვარჩიე აქ უშუალოდ გამოძიების ორგანოსთან და პირდაპირ უშუალოდ იმ პირებთან, ვინც გაყალბების საქმესთან დაკავშირებით გამოძიებას აწარმოებს. თუ ეს გამოძიება
იქნება ოდნავ მაინც მიახლოებული ობიექტურობის სტანდარტთან საკმარისი ეცკიცებულებები და ეს ინფორმაცია რაც აქვს ყველა მონაწილე სადამკვირვებლო ორგანიზაციას სუბიექტებს მათ შორის მეც და როგორც იურის მიმაჩნია რომ ამ ინფორმაციების გაზიარება არის მათ შორის ჩვენს ინტერესებში გიორგი კალანდარიშვილი როგორც ჩანს ნდობას უცხოვდებს გაბიტაშვილის უწყებას იმ უწყებას რომელსაც დღემდე რეალური შედეგი არ დაუდია სხვადასხვა მნიშვნელოვან გახმაურებულ საქმეებზე და არ გამოუვლენია ხოლო სხვა დაბარებულები რომლებიც არიან მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ოპოზიციონერი პოლიტიკოსები მიიჩნევენ რომ ეს პროცესი არის ყალბი ფარსი და ამით სახელმწიფო ცდილობს დააშინოს ადამიანები ისინი ვინც გიად და მკაფიოდ საუბრობენ არჩევნების გაყალბების საკითხთან დაკავშირებით.